ამერიკა-საქართველოს ურთიერთობების გადატვირთვის და უახლოეს მომავალში გარკვეული წინსვლის მოლოდინზე საუბრობს საგარეო საქმეთა მინისტრი. მაკა ბოჭორიშვილის თქმით, მზად არიან ურთიერთობების ნორმალიზებისა და პარტნიორობის განახლებისთვის. არაერთხელ გვითქვამს, რომ საქართველო მზად არის და მიესალმება საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობების გადაყვანას ნორმალურ რეჟიმში, ასე დავარქვათ, და სტრატეგიული პარტნიორობის განახლებას რეალურად სუფთა ფურცლიდან, სადაც ჩვენ შესაძლებლობა გვექნება ორივე ქვეყნის ინტერესების შესაბამისად წარვმართოთ ჩვენი პარტნიორული ურთიერთობები. საქართველო ყოველთვის იყო წვლილის შემტანი ტრანსატლანტიკური ურთიერთობების დღის წესრიგში, მნიშვნელოვანი პარტნიორი რეგიონში და ბუნებრივია, ჩვენ მოველით, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდანაც იქნება ის დამოკიდებულება, რა დამოკიდებულებასაც იმსახურებს ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობები. იცით, რომ საკმაოდ რთული მემკვიდრეობა ხვდა ურთიერთობების კონტექსტში პრეზიდენტ ტრამპის ადმინისტრაციას, ახალ ადმინისტრაციას, რომელიც დღეს არის ამერიკის შეერთებულ შტატებში და ჩვენი მოლოდინი არის, რომ უახლოეს მომავალში ჩვენ გვექნება გარკვეული წინსვლა.